ჩემი აზრით არ უნდა დაკეტილი იყო, რადგან ძირითადად აქაური მოსახლეობისთვის ზამთარი არის შემოსავლის სეზონი და მეცოდება აქაური მოსახლეობიდან უნდა ყოფილიყო, ანუ რეგულაციები უნდა შემოეღოთ და დისტანციურ რეჟიმში, მაგალითად საბაგიროში მხოლოდ ორი ადამიანია, ან რაიმე ეგეთ მოეფიქრებინა და სულ ჩაკეტვა ჩემი აზრით არ იყო სწორი გადაწყვეტილი. ამ ეტაპზე ნაკლად საჭირო, ნამდვილად საჭირო. მაგრამ რაღაც პერიოდში ეხლა შეხედავ, ნუ თუ გამოსწორდა ეს ეპიდემიური სიტუაცია, გაიხსნება ალბათ, ხალხი ცელოდება. ხალხი მთელი თვეების განმავლობაში შრომობენ იმისათვის, რომ ზამთრის სეზონზე რაღაცა ორი კაპიკი მასკა, ხო, 20 ოჯახი. აი თქვენ თვითონ მითხარით, მოსაწონი არის ასეთ რაღაცა. აი მითხარით, როგორ უნდა იმასკას ის პროცენტიანი ვალები, რომელიც აქვს ბანკებში. ვინაიდან ხალხი უკვე ინფიცირებულია თავისთავად, მეორედ ეს იგი აღარ მოხდება, ეკონომიკა რატო გავაჩეროთ? აი მითხარით, ეკონომიკა რატო უნდა გავაჩეროთ, თუკი ასეთი მდგომარეობა გვაქვს? ჩემი აზრით არ უნდა ჩაკეტილიყო. ხალხს ემუშავა, არ არის ხალხი, დაცარიელებულია ყველაფერი. იმდენი ხალხიც არ შემოვიდოდა კიდე, რომ ასეთი საშიშროება ყოფილიყო. დიდ ქალაქებში ხო დადიან ხალხი, აქ სად არის აბა ხალხი? აქა-იქა თუ შეხვდები თვითონ. ძალიან კაი გადაწყვეტილება. კიდე უნდა ჩავიკეტოთ, რომ ყველაფერი აღმოიფხროს, ამას დროს ჭირდება. ჩემი აზრით, კარგი სწორი გადაწყვეტილება იყო. შეიძლება რაღაც რეგულაციების მოფიქრება ისა, რომ არც ხალხი დაზარალებულიყო ეკონომიკურ თვალსაზრისით და არც ნუ პანდემიის გავრცელების თვალსაზრისით, მოკლედ. ნამდვილად არ იყო სამართლიანი, იმიტომ რომ შემოსავლის გარეშე დავრჩით 9000-ზე მეტი. ესეც გადაწყვეტილება ალბათ საჭიროა. ჩემი აზრით. ახლა უმუშევრები ვართ. თუ დასაქმებულები ვართ უმეტესი აქ ბაგურიანში. აი თხილამურები დაასწავლე და ვეღარ ასწავლის, ხო? ზოგი თხილამურა, ზოგი ცხენთას ასე ირნე, ზოგი ბურანი, ზოგი კვადრო, ზოგი ტაქსი და ასე. დაცვა ისედაც მოხდება თუ დაიცავ და ვისაც ახლა შიში რაც რისკებია 70-ის ზემოთ, ისინი უნდა იჯდნენ საშეხერ. ჩვენ ისეთი ქვეყანა არ ვართ, განვითარებული ეკონომიკით ისე ძლიერები არ ვართ, რომ ჩაიკეტოს ეს. ეს უბრალოდ ზარალს მოიწვის. რა თქმა უნდა. კი, კი. ჩემი აზრით კი არ ვიცავთ ჰიგიენურ წესებს და ამის ამასთან დაკავშირებით არის ეს ყველაფერი გავრცელებული. ალბათ ამ პანდემიიდან გამომდინარე ალბათ მიზანს შეწონილი იყო მეტად არ განვითარდეს და არ გავრცელდეს. ჩაკეტვა როგორ შეიძლება? რას ვიცემს კარგს ხავს? აი რამდენი უმუშევარი ხალხი დარჩა. რაკდან? ცოდვები არ არიან? რას უშველის ეს თორემ კი? როშველოდეს კი? აკაური კაცი ვარ. და აქ დავიბადე, აქ გავიზარდე და ძველი მოთხილავი რა. უნდა დაიკეტოს შულო, იმიტომ უნდა დაიკეტოს, რომ ხორხე და რა ხდება. თავრობა აკეთებს სწორი, რასაც აკეთებს, ყველაფერს აკეთებს სწორი. ხალხი ცოდონები არიან, ამით ის საზრდოობენ. ბაკურიანში სამსახურები არ აქვთ. იქ 25-იანი არის, იქ პარკებია, ოთახებს აქირავებენ და ასეთი რაღაცებსა და ეს არის მაგათი შემოსავალი, რა უნდა გააკეთონ, ვისაც პენსია არ აქვს და უმუშევრები არიან.